Բերոլի շեմ գամուցի միշը սխիպ ձելին, ձելին սա ինտերեսով ատավիստավատը ձելին սա չիրով, սկավսի գարեմ ուն գամուցի մեմի սարսեղովը, եվ ոդրոր ոտիսեց ուպրով ինտերսի ուրատ գամուցի եմ դեն, ամս այն ձելին խշիրա� Մե իշվյատատ մարսեն դեպար, ուղորդ թիտոն սատավորի դան գամում դինար է, մոգսան եմա թիտոն սախելի արմիջևս մաս իմ էլպերս, նումինց հարձան սխախորի զոնձ է միգվանիշնևս. Սակ մեր արիս սիտայի, համդենատ նիշնոլովանի արիս Հազորնևիս ակադեմիիս մեսույորդ գաչին է, թու է թայն տտխմամաղլ գավի ազրոտ է, թու է թուշի ամաց է տրահացած կարգեքն է, չից այմ չեմ ծերել սյուցկպետ իմա մեզ է, թի պասաժիտի միշը սխեպ թուրոգոր, իմ նուգո Հեչ ու ինտես աղմոաչ էր, ու միս ազրի ռումելի չեն, դագեպատա սատկաց, ոտեզգաց, վիղացի սխալովիտ։ Անչելի մա սուլիատա սկույսի ազրի եկ, ու աղացը չայի դոշ են չիր, աղացը սկույսի ազրի եկ, ու ամաս թումի ումուշավի է, չեն չի դա, նոր աղացը ծնովի իրշի արդամաշտել ուտելի, հատխմահութը, ձալ եմ նիշողան իրաղացի բիղտեղա շեն իսուլիսի եմ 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 իրաղացի չատեսի մաշի, շեն սուլշի չատեսի դա իսպեսով Հագանիզեպուլի դապսավլելի կացի ասերվատ, սամսախորից կոնդը, սամայսատ կարգի սամսախորի կոնդը դա, սարին ես է լամազատ մոմիկով ավիսի մենցորեպցիս մոնակոյթի, ծով դասված սավլաբարշի դամ չերդեպ, դա ողդղի ուրատ գամեղու Սանամ իչ մուշավում է։ Հավիլ դիամ ուամրավ ամտել ադամեն եմ աղասանիտը թամանցիլ շավիտոտի մետրոշին մեր է սատված ավիտոտը։ Ենդեք սաղամուս ուտանա գամովիլիտի։ Եչ ու ենդգես ասուսպատ աղմովաչին Դե գարդեքի գորձի դավջեքի սվագանդա, սատված սկավձը դա շեղկատի համադամեն եմ սումլեմից այս է դադիոտն է, չեմ ստողոցին դադիոտն է, դողոցոտ մի ուղտիրով հրախծիս տխոյովաշի որ մերխլությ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 ու Սամսախորից գադասախտա տաշի տավիցոլ սուլթան հետար, ոտխիշվելի է ոլամայի շերնդեք դա նուրավից ատասնայերի ձալիան սայնտերսու բիոգրապի իսկացի է, ու ամրավ իրամ գաղակետայիք, ուզումի շեքմնա նուրավից, Վիսուրև դիարսեղով, բասանում մե միվագենի չեմ շինց, սեղ կատուրելց գողթ գողս հարաչյուլ է բրույսիտքով շին, այդ մովինդոմ էր, համդեն ջել մովինդոմ էրով, մոմեծ եմ նա համիս անալուգին, ու մենի մեզ խոյան աշի,
Çem tavs xtebi, xtebi simşüdeşi, xtebi sixarulşi, xtebi roqitat sazrisis sisrulis ganstashi. Da ro im adamias mietsa, ai ise mietsa is. Da ekha chemtvis akm roqitchas me mnishlovani amushta, chem davunebro tu, chem chemi nebit, ai sovetis motivi, rom rogo xteba, rom chven amushtebit khome ragatsa azrobrivi formebis tqveobashi. Როგორ აღმოჩნდა ქცევის ფორმების თხოვობაში, განცდების ფორმების თხოვობაში, ხო? ვინმე რომ ითხრას მე რომ შენ ახლა შენ კი არ აზრუნებ არამედ, რომელიღაცა იდეოლოგია აზრუნებს შენით, როგორც ამას მერაბ მამარდაშვილია მოგდაცია. ეს რუსეთთან პოლემიკაში იყო მუდმივად, თქვენ კი არ აზრუნებთ, იდეოლოგია აზრუნებს თქვენით. ეს შეიძლება არ დავიჯერო, მაგრამ თუ გულახდილი ვიქნები ამოვაჩირო, ეს მართლა ესე არის. Მე არ მეტყველებ, რაღაცა სხვა გამოთქვამს ჩემი მეშვეობით თავს, ანუ მე არ ვარ სუბიექტი იმ აზრისა, მე არ ვარ თავისუფალი შემოქმედი იმისა, რაც ჩემში დაიბადა. არ ვარ თავისუფალი შემოქმედი არც აზრისა, არც განცდისა, არც ქცევის ფორმისა. არსებობს რაღაცა სოციალური იმპერატივები, სოციოკულტურული და ფსიქოლოგიური იმპერატივები, რომლებიც განსაზღვრავენ ჩემ აზრსაც, ჩემს ქცევასაც და ჩემს განცდებსაც. შესაბამისად, მე სადღაც შორსა ვარ, მე თურმე უნებურად ჩემი თავისუფალი ნება გადამიმბარებია რაღაცა სხვა ინსტანციებისათვის. ახლა ეს თითქმის ბანალური აზრი, თითქოს ერთი შეხედვით ბანალური აზრი ეს, ყველა გვიფიქრია ეს ალბათ და ყველა შეხვედრივად ბევრი, მაგრამ ეს იმდენად წამყვანი მოტივია ჩვენი არსებობისა, რომ რამდენიცა უნდა ვქექოთ ეს, მე ვერ გამოვლევთ. ის მუდმივად შეხვდება, შეხვდება ჩვენს მეზობლობაში, ჩვენ შეხვდება საკუთარ თავში, შეხვდება ჩვენს ახლობლობაში. აი ეს ცოტა რაღაცა უცნაური მიმიკრია, როდესაც ვიძენთ იმ ფორმებს, რომლებიც ყველაზე ადეკვატური და მისაღებია იმ სოციალური გარემოსათვის, რომელშიც ჩვენ ტრიალებთ. ან რომელიც ჩვენ მიმაჩნიო, ჩვენ მიგვაჩნიო, ზუსტი რა ვიყო, ჩვენ მიგვაჩნია იმ ფორმებად, რომლებიც ყველაზე ადეკვატური არის იმ გარემოში საცხოვრებლად, რომელშიც ცხოვრობთ. და ფაქტი არის, რომ ამით მე დავასრულე ჩემი თავი და ამით იწყება გარემოს კონტურები, ხო? მე სადღაც სხვაგან გავედი, გარეთ გავედი. უარი ვთქვი იმაზე, ჩემს ნებაზე. Та შესაძლოა თუ არის თუ არ ერთხი ჩვენს პასუხისგებლობაზე. Арачеულებრივი განსაზღვრება აქვს მონისა არისტოტელეს. Арачеულებრივი, მე ვიტყოდი. Ალბათ კაცობრიობის დასასრულამდე ასეთი ზუსტი განსაზღვრება არ იქნება. მონა არის ადამიანი, რომელსაც არ აქვს თავისი საქციელის შედეგთა გათვალისწინების უნარი. Та შესაძლოა ის ვერც პასუხისგებლობას კისრულობს თავისი საქციელის შედეგებს. თავისუფალი ადამიანი პასუხისგებლობას კისრის, კისრულობს. ანუ ედავთ ეს საპირისპირო თი დასტურდება თავისუფლება. პასუხისგებლობით დასტურდება არისტოტელესთვის თავისუფლება და არა თავნებობით. ვთქვათ, რომ თავისუფალია ის, რაც ვინც იმას აკეთებს, რაც მას სურს. არაფერი შეგვეშალოს. სწორედ დასტურდება სწორედ იმით, რომ მე ჩემს თავისუფლებას კონტროლს უწევ. იმ შესაძლო შედეგების გამო, რომელიც შეიძლება მივიღო მაში რა ქვია, ჩემი გადაწყვეტილების თუ ჩემს მიერ განხორციელებული აქტის შედეგად. და სწორედ ასე განასხვავებს არისტოტელე ელინებსა და ბარბაროსებს, რომ ელინები არიან სწორედ ის ადამიანები, რომელსაც ეს თავისუფლების უნარი გააჩნიათ. და შესაბამისად, რამდენადაც ისინი თავისუფლები არიან და მაში რა ქვია, და პასუხისგებლებიც არიან თავისუფლების გამო, ამდენად მათ ძალუც ის უდიდესი უნარი, რომელსაც ბერძენისათვის ჰქონდა რიტუალური მნიშვნელობა, საკრალური მნიშვნელობა, დიალოგი. დიალოგი არ იყო მხოლოდ ფორმა ადამიანების ურთიერთობისა ბერძენისათვის. რა დიალოგი არ იცოდა სპარსმა, რა თქმა უნდა იცოდა. დიალოგი
ბერძენისათვის იყო საკრალური აქტი, რომელსაც ის მიხავდა ჭეშმარიტებისაკენ. Ანუ დიალოგი შეუძლებელია მხოლოდ, ესა ჭეშმარიტება შეუძლებელია მხოლოდ, როგორც მხოლოდ ჩემს მიერ განხორციელებული აქტი. ჭეშმარიტება ხორციელდება მაშინ, როდესაც მე და ეს ადამიანი დიალოგის აქტში, მე ჰეგელის დიალექტიკა აქედან მოდის, ძალიან როდესაც დიალოგის აქტში ვახორციელებთ ჩვენს თავს. Diyalogi sakçı ve ziyip tmaz. Es azırga mı ekstaz o da, makam ara uçuş. İmden itkı oba ta forma bir açı, biz garşimu. Rom. Rogu çeğaz, me bol khanım şi zaliyen şi maçuqa, rağatsa ima, rağatsa akhalma procese ima, çoğun saz gobe öbür nimaşi, xopaşi, çitay, Tramış bitki gibi gamsız oldu. Tuşelle ba, rom. Şelle ba mesela mavi seniyo, sahobrisas, çoğu da böyle kolektif bir demon gibi. Es arga xlaut, sosyal psikoloji uyan, sosyoloji uyan termini. Es kaxlaut, es bir adet mi, es kamut mu, es viseskert var, religi uyan termut gene biter ne biter o. Atsne ba mayınca gıskuda o sadam yasın, karogut filosofusu. Çevtav suklevas vazgeçip kuaro, sneba mind suda o sada miyazda. Maşı odisat esit realu bebzi laparo kopta. Smet metapora, smeti dinamizmi ne meti mi o mokni luba kaçniya. Ando demos numi irat, vayna mayt demonologi uri nişol lobi. Smet irat o gots smetapora. Kolektiv uri demon ebi romintas, dasa hlebo liyariz, çueni, karemo. Ay martla şişis momgureli. Da ძალიან ხშირად სწორედ დემონოლოგიური ისე როგორც მეტაფორა პერსპექტივიდან შეიძლება გავიაზროთ ჩვენი ყოფა. გავიაზროთ არა ვთქვათ აი სოციოლოგიური, სტატისტიკური, კვანტიტეტური ანალიზიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არამედ სწორედ რომ აი დიდი გამოცდილებიდან რომელიც დემონოლოგიაში როგორც მეცნიერებაში შადებული არის, ეს მართლა საოცარი მეცნიერება იყო. თუ გამორიცხავთ აი სულებს ასე ვთქვათ და იმას შემთხვევაში მეაპროვოთ მინიშნებებზე და იმ სულებს განიხილავთ როგორც მეტაფორებს აღმოაჩენთ რომ დემონოლოგია ადამიანის გაცილებით უკეთ შეიძლება თურმე ვიდრე ვიცი ჩვენ ეს ჩემი აზრი არ გახლავთ ეს იუნგის აზრი გახლავთ და ასე რომ ნამდვილად არ ვწდი მისი აზრის მითვისებას ანუ ეს მართლა ძალიან დიდი პერსპექტივა, რომელსაც ის დემონოლოგია გაძლევს აი მეტაფორების მეშვეობით, რომელსაც ის იშვილიებს როგორც ინსტრუმენტალიებს. და ჩვენი გარემო, სწორედ ის გარემო არის, რომელიც დასახლებულია ეს კოლექტიური დემონებით. აი ეს მას განკითხვის დღეში ბოსხს აქვს ერთი ფრაგმენტი არის მის ამ განკითხვის დღისა, ამ ნახატისა, ორ დემონს მიყავთ ადამიანი და ეს ადამიანი ვერც ამ დემონებს ხედავს, ვერც იმას ხედავს, საიდკენ მიყავთ მას. უბრალოდ დაბნეული მიყვება მათ. აი ჩვენ სავსებად აი ესეთი კოლექტიური დემონები, რომლებიც გვატარებენ. გვატრევენ მთელი 30 წელი, მას შემდეგ რაც ციხიდან გამოგვიშვეს. და ციხიდან ჩვენ სულ კოლექტიური დემონები წამოვიყოლიეთ და ეს იყო აი ძალიან მარტივად აი ესე რომ თქვა რა ქვია. გასაგებია თუ თქვა ეს იყო ეს ქართულ სახელმწიფოებრიობაზე ის ხა თუ კეთილგანწყობილად თუ ვიტყვით მითოპოეტური წარმოდგენები რომლებიც გამოვიტანეს საბჭოთა კავშირიდან ხო და ეს წარმოდგენათა სისტემა რომელიც შეიქმნა არაფერი საწინააღმდეგო გამოწვევების არ მაქვს მაგრამ მე ვამბობ რომ ფაქტობრივად ეს შედეგი იქონია ეს მათმა შემოქმედება რომელიც შეიქმნა თქვა კონსტანტინე გამსახურდიას, გრიგოლ რობაკიძეს, ლევან გოთუას, ლევან სანიკიძის სკამ. ისაც თავისთავად იყო დაპყრობილი და დაბეჭდებული ხალხისათვის, რომელსაც 100,000-ობით ადამიანი გაუნადგურეს და 1,000-ობით ინტელიგენტი გაუნადგურეს და სასულიერო პირი და რაღაცა იყო ხსნა, იყო ერთგვარი ნარკოტიკი, ერთგვარი ტკივილის დამაყუჩებელი, ხო? გოთუას ომანები მართლა დიდ როლს თამაშობდა თვალსაზრისით, რომ აი ჩვენ რაღაცა ჩვენს იდენტობას იმაშობდით, ვაგნებდით მისი მეშვეობით, რაღაც საყდენებს ულობდით იმ სამყაროში, რომელსაც ვიღებთ, რომ ესეც სულად არ არის საქმე, რომ ჩვენ უარესისთვის გაგვიძლია და რაღაცა და რაღაცა. აი მე რეში იქცა შხამად. მე აღმოჩნდა, რომ ეს ნარკოტიკმა ჩვევა იცის.
მერე აღმოჩნდა, როდესაც რეალურ გარემოში აღმოჩნდით, არ აღმოგოჩნდა ის კუნთები, რომლითაც ეს გარემო ჩვით უნდა გაგვეპოვნებინა. და ეს გრძელდება 30 წელი. Რომ აღგაჩნია ის ჩვეები, რომლითაც ეს გარემო უნდა გაგვეპოვნებინა. ეს გრძელდება უკვე რამდენი წელი იყო მეტად. ყველაზე ცხად და აშკარა რაღაცებს ვერ ვაკეთებთ. ისევე როგორც ვერ აკეთებს ბავშვი. Და ყველაზე საჭირო საკითხებისადმი გვაქვს დამოკიდებულება, რომელზედაც რა ვიცი, რა გითხრათ. აი, ჩემი ბავშვები მოგონებას, ჩემი მოგონებებით ძალიან არ შეგაცხებთ. არ შეგეშინეთ, ამეთ რამისაც გავიხსენებ. Patara var ძალიან, მეორე კლასელი ვარ, მესამე კლასელი ვარ. ათენის შესახვევში ცხოვრობდით და სარდაფში მამიჩემს ჩაქონდა მანქანის რაღაცა ნაწილები. მანქანა ყავდება ამას და წავაწდი რაღაც ისეთ ოთხკუთხედ იმას, დაწალგულ მინას. ეს რისთვის იყო ეს, მე არ ვიცი, მაგრამ უცბად გადავწყვიტე, რომ აი ამ მინას, მინის უკან თუ დავკიდებდი ნათურას, ამ ნათურაზე თუ მოაბავდი მართულს, ანტენის მსგავსად, და ნათურას ამანთებდი, მივიღებდი ტელევიზორს. უმარტივესად გადავწყვიტე, უმარტივესი ოპერაციებით გადავწყვიტე ურთულესი ტექნიკური საკითხი. მეტი რა უნდა ტელევიზორს? უნდა ეკრანი, უნდა ნათურა, რომელიც გაანთებს და ანტენა, რომელიც გამოსახულებას მიიღებს ეს ნათურა და განმოსებს ეკრანზე და რაღა. Ну, რა თქმა უნდა, მამაჩებს მოუკევი გაეცინა. Дэ მეჩხუბა, რომ ზაბა როგორ შეიძლება მასე ტელევიზორი გამოვიდეს, იქ ჩემი უფროსმაც ვარწმუნებ და кайხ ის გამალობაში, მაგრამ მე ჯიუტად ვარწმუნებ, რომ ეს იქნება არაჩვეულებრივ ტელევიზორი და ნახეთ ამხელა ეკრანი იქნება. გაცილებით დიდი ვიდრე ჩვენ ტელევიზორს აქვს, მაშინდელ ტელევიზორებს აი ესეთი ეკრანი მიქონდა ერთი ციფრი. 60-იან წლებში ეს. და ისა რა ქვია და რას ვცანებთ ეს შე, მაგრამ იყო მეორე რაღაცა. და ძალიან მიმანიშნებელი რაღაცა. რეალურად არც ერთხელ არ გამიკეთებია ეს ტელევიზორი, არ მიცდია ტელევიზორის კეთების წამოწყება. ჰქონდა პროექტი. მაგრამ რეალურად, როგორც შეიძლება გნოვდი, რომ ის ხელის მოკიდება არ შეიძლება თუ იმით რომ არაფერი არ გამოვიდოდა და ამისაგან. სადაც გულში რომ ისე როგორც ჩანს გზნობდი. თუმცა საჯაროდ დაწუნებული ვიყავი კი არა, ღამე მე შეძლებოდა ჩემი ტელევიზორი და რა ვიცი, როგორი ბავშვი. გესმით? აი ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი აღმოჩნდა აი ესეთ მდგომარეობაში. მარტივი გლუბ-გლუბ პროექტების წყობაში, რომელსაც გახოცილება არ უწერია და ამდენს გახოცილება არ უწერია, არც იწყებს ამ პროექტებს. მაგრამ მათ ნარკოტიკულ მართრობაში. თქვენ ახლა ახალგაზრდა ხალხი ხართ და 90-იანი წლები სოფხედულობრივად არიცით, შეიძლება გამოცადეთ თქვა გაჭირების გამო და რაღაც. აი სოფხედულობრივი ნაკადები, რაც ტრიალებდა ქართულ სივრცეზე, ეს იყო სრულიად გამოუგნებელი რაღაც. წარმოგიდგენია თქვენ რომ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური პარტიის წესდება ისა პროგრამა იწყებოდა სიტყვებით ყველაფერი უნდა დაიწყოთ 1801 წლის საქართველოსთან. სანაირად. როგორ აპირებ შენ გადასახლებას 1801 წელში და იქიდან დაწყებას? თუ ყველა მჩოხები უნდა ჩავიწვათ ისევ და კალამნები თუ რა ვიცით რაღაც და აი ძალიან ლამაზი ფორმულა. სადღეზელო შანსი შეთხზული ლამაზი ფორმულა, მაგრამ უსაზრისო. ნუ იყო დიდხანს ჩანდა ჩვენ სივრცეზე და ბოლო ხანებში და მოინდომა გაწყინება ერთმა, რომელსაც ჰქონდა ტელევიზიით რამდენჯერმე თქვა ეს რაღაცა. მასთან რა ქვია, ეს პროექტი წარმოგვიდგინა, რომ აი ჩემი ოცნება ისეთი თბილისი, სადაც ცენტრალურ უბნებში აიგზალება მანქანების ტარება და ადამიანები ივლიან ჩოხებით, ხარაჩოხებით, ხარაჩოხლები ივლიან ესე იგი და ჰოლთ მეებით, რა ქვია, ფაეტონებით. ლამაზია ხო მართალია? და ესეთი ბუფერული, ბუტაფორიული, თეატრალური წარმოდგენების დღესასწაული გულაში. რომლებიც ერთმანეთში ილოთო ხტაფდებოდა. მაგრამ საკმარის იყო, რომ რაციო გამოჩენილიყო ჩვენ სოფლებრივ სივრცეზე, ვერიტანდნენ. რაღაც საეჭვოს ხედავდნენ იმაში. ზოგადად ხო ესე არის, რა გულ ადამიანებისათვის რაციო გამოჩნდება თორე ის მტერი. ადამიანი როგორც ითვლის და ანგარიშობს და კალკულირებას ახდენს სიტუაციის ანალიზს, ახდენს ის ადამიანი მტერი. იმიტომ რომ მთელი შენი მიტოპოლიტური წარმოდგენების სისტემას ანგრევს კაცო. შეუძლებელია ეს ის ყოველთვის საეჭვო არის, აი მიშელ ლოლარის აქვს ესეთი მოგონება პარიზიდან რომ გარბოდა და ერმანელი არ დაიპყრეს პარიზი,
Yarın bu da Paris'ten de, yani inşineri, o es şirketin öte sapın geti serumluluk meriye zaten dedi adam yani Roma matz otmuzda tormecil tuvalse bir kadala kaşveçari sazvoy da kadayt ana saydumlu informasya kada utana İngilizceli biz mümkün sauçari katçık Marto bir şey kundem teli es organizasya da zorluyuti organizasya titol şekne inşiner mi Romelç ve sarasudes arsat sakmesta sakmeler kundi. Mena kadat titol oysun da ekmonos bu kavşiriyos kalapırış. Eskiden cem olsun medya, Paris'ten tel nakademide iş adam yani mi sandı sırada ipniyat tutpina, ama da çamuk ara bombe. Umarım bir çamuk ara da her tip umar ara petkta. Es bir vida sasa potim umar aslan gayi xada maysura zeli çoki mutsub nesatat maysura muhabam çoksa çağır çoğun umar aslan rom aklı sar mukuydet. Ramiz niye amazim bir sen işine bulat. Tamam su hakette sus va ta ilk zoru bir kat sebi datrialden mizgarşı mı ihkeden teli burbot gaz. Da uçurdu. Bir katsam iyi kuyruğa. Eso Germanlı bir şpiyonu yarıyor. Anu ay, katsi, ay iyim, ne be biz duygulşı. Katsi Romalı rasyonel vati yazıp situasyas. Da aher hep, da dayı morçu morçu gösta bir şey ne be bi. Kesin. İsa almıştı sayıcı. İsa almıştım tabi. Çamuk çoba su pişirdi. Kada açın her tıbbi prangmalı internet var Romalı çiğ tarashi da çiğ olsak mı da, tuğay nato ona çamuk çut mey masavu anne kalda jandar meriye çavbar epote gaz samartlı bende arad dişi dişi çaris ne sakat olsun yar misin de nato ona jandar meriye dişi çavbar epote çamuk çut dişi çavbar. Ne da iş ne ka prangmalı mey dişi samartlı mı mardı mey dişi kada mı ki de bolivar o ki bato neyse jobi yaro ay samartlı privat mardı no imasa gaz samartlı tamam tıkso tam iş kavşiri bi ama vacinot da rahatsa da işe imasta da kesmi. Aynı situasyonu yapabildi. Çünkü otomuz zaten içinde biz gazetek bir birbirine birbirine nakıyoruz gamonlu başı. Ekhanım aksende ba, rabodvit ideyebten gücev dağım ev zola, da bir ispire ba. Nu, ekhanım, çamoyit ginet ekhanım, çürüyat seriyoz uladı o proyekti, arse o da proyekti, no, oyla ara kartuyluğuna gazetekli bulup sakatı da amazı laparakobden parlamentçi, Mamakla laparakobdi, başını uzun eş sapçı öyle koymaz. Mamakla laparakobdi. Ve onların yine davu ne bu da taviz istoriyo samşo bloz. Çünkü dres arbitralist inepti. Eşe de gibi biraz yok. Ramden atı kamuic ve eşe de gibi ve maşin delma kulu kulu budu ekma. Yomuz dedi, ben o seçine bu da eka, benim gülüs manga tursu bu deyip sorusu. Ay sohiti su gidip sorusu, biz gada gasakli basa çakırıyor. Aslında pantomori ideye biz tuğyo başı yapalım. Rokut çan sarsa dargam krala iş ediyor. Rokut çan sıratçıyom, mevkuya otimisar o, su meçhüve ne budur, su pikrop diyor o. Ağızda progresi yarı, çöğün skopaşı yorum. Ağızda yed, titkoz da halak da çöğeni, ukro rasyonel uğra bir gav, titkoz da halak da çöğeni, ukro rasyonel uğra bir gav, titkoz da halak da çöğeni, ukro rasyonel Katolikacı kazarda dezertirebiz bazarma. Ay zullaro yangarışa, yam tavkariyan kartolu, tavkariyan kartolu, ay zullaro gayet ola yangarışa, imas ekna, kesmita rağısına yato ayız. Narmi, matematika zogada da, kalkulatsiya da, matematika mitumetes, hom ez zalen didiskola, homi adamiyan isa tüzü tavisi vnebebi, da yokoz da muakciyo sağaca cestrikşi, kesmita ay, Dezertirebiz bazarı, nu ez kadıya, kada da inti mişol obit. Zdiyiz kartuval kaz dres. Ayç öyle biznesi, omuz da çartuğlu yarısı rahatsız. Ayç ağmış da o, narkotik iş çöğe o pülan zanen zliyor. Da da mene bizi, poğul obenim, epicentrim, sadas ama sirheben dedi doz ebit. Daha bari gamı tuyru, Rusya'ta simidi, soğete sadam yene bir yarı. Rusya'da simedi arayan iş adamıyanı bir Roma'yı biz miçoğulu bir arayan ama mitopoetoli nasyonalizmiz sapçta epokaşı dabadıgülü mitopoetoli nasyonalizmiz doktrinimiz. Mitro es nasyonalizmi Rusul ideya sahra nehirat haricin aldakit. Mitometestu am nasyonalizmiz misse martmayı debel porumaz. Çinasal martmayı debel olubaz atıkma onda misse geopolitikul nişin olubaz. Eşekler argay kurdu batalbatta, ben çiğit koyuyorum. Çünkü tanımam olmuyor bir zalyan dinatils, dinatili martmede ulbas arayıkom sarar rogots Kristiano bas, aramet rogots geopolitikur mutsuz bas.
მასონებისა და ვიღაცეების ძინავდიკ. მომწეს ბრუნდება უნდათ კაცობრიობისათვის და იმართება ეს და მთელი გეოპოლიტიკა აგებული არის ამ ორი ძალის დაპირისპირებაზე, ერთ სიცხვი მართლმადიდებლობა, მეორე სიცხვი მასონები და ათასი ვიღაცა სხვა ჯურის ადამიანები. ახლა ესეთი პარადოქსალური რაღაცა უნდა გითხრათ და სულ რაღაცა 20 წლის წინ სულად სერიოზულად არც ისე გაუნათლებელი ადამიანი მიმტკიცებდა რომ ყველანი მასონები არიან რომის პაპიც. Ne რო გასვი ეს არის იმედი იმათი და ეს აი და გავიმეორე უკვე მერამდენჯერ რომ მერამდენჯერ რომ ისე მათ არ ძინავთ ჩვენგან გასხვავებით მათ არ ძინავთ ჩვენგან გასხვავებით ისინი კარგად გვსწავლობენ ჩვენ და ისინი პოულობენ იმ წერტილებს რომელშიც ჩვენ ჩაგვეძინება ხოლმე როგორც კი ჩაგვეძინება როგორც კი დაუკარგავთ როგორც კი ჩვენს აზრს, ჩვენს ცნობიერებას ძალისხმევას მოვაკლებთ, ისინი აუცილებლად დაგვახვედრებენ ჩვენივე დაბადებულ რაღაც აზრობრივ ფორმებს წინ და ამ ფორმების მახინჯეურეულებს და აუცილებლად. აი ეს შეიძლება მოხდეს თურმე და ხდება ჩვენ თვალწინ რომ ნაციონალიზმის რაღაცა მოდიფიკაცია თურმე შეიძლება იყოს ნაციის მტერი. Rado, imitro çünkü arışva ahali nacionalizm, arışva ahali kartvelis ideali. Tedia muzdatis lisgan mi yok edemedi. Kartvelis ideali ise bir ideali ya Romasat Gatsu şuyen koçaya gamsa kurdu ya. Neyse alak ya Grigol Robakidze, da aşı şimdi, Levan Sanikidze, da aşı şimdi, da aşı şimdi, da Çabu Amire Cibitavis, da Tutaşkiyati, da aşı şimdi, da aşı şimdi. İdeali ise bir sarıs. Სულიად არა კონტექსტუალური იდეალი. ეს არის ის იდეალი, რომელიც იბადება, რომელიც შობის ადგილი ტოპოსი არის სუფრა, როგორც ეს. სუფრული აზროვნება, როგორც ეს. სუფრა უფრო ზოგადი ცნებაა, ვიდრე მხოლოდ მაგიდას ნიშნობა და პურის ჩამა. ჩვენ შეიძლება აქ ისე შევქმნათ სუფრა, რომ სულ არ გქონდეს სასმელი, ესმით იმ განწყობილებებით, აი იმით პოეტური აზროვნებით, იმ ხალბიენთოზიაზმით, იმ სუფრის სადღენძელოს ლოგიკით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც სუფრას ახასიათებს. ჩვენ შეიძლება ეს ყველაფერი აი ესე ცოტ მოვაგვაროთ და ეს რეგენერირება მოახდინოთ. აი მე საქმეა ეს ჩვენი უზნეესი საბჭო განსაკუთრებით და მე მნიშვნელოვანწილად ეს პარლამენტიც არა რომ მოუსმენდი გამოსვლებს ეს იყო სუფრული გამოსვლები თავისი ხასიათით არა ეს სადრენძილოს არ ამბობდა არა სადრენძილოს ლოგიკით საუბრობდა და სადრენძილოს ლოგიკა კიდე აგებული არის მარტივ მაგრამ ყალბ სიცხადეებზე ხო აი ეხლა გამახსენდა უცოდ მე რაც მოყავს ერთი მაგალითი ამ ვიღაცებს რა ქვია კრეტინებსო ამ ზინოვიებს და კამენევს და ვიღაცებსო სტალინი ეკითხებდა როგორ შენ პარტიას არენდობი მოჩვენ გახევდები ის ადამიანი რა თქმა ვერ იწვის პარტიას არენდობა შეუძლებელია ისე როგორ შენ ეს გამოიტანეთ დღეს როგორ შენ თქვა ეხლა მაპატეთ მე ეხლა ეკლესიას არ ვერ ძინავდივად ერთ-ერთი მათგანი ვარ რომელიც არ ვიწვის ეკლესიას როგორ შენ ეკლესიას არენდობი ნება ხევდება პარალიზდება ნება რას ქვია არენდობი ნუ იმას კი გეკითხებიან აი კონკრეტულად ამ ადამიანს რომელმაც აი საძაგლობა ჩაიდინა ამას ენდობი თუ რა თქვა ვეთქვი რომ ამას მე არ ვენდობი მაგრამ როგორ შენ ეკლესიას არენდობი აქ უკვე ნება პარალიზდება სიტყვა მოიტანა და ამიტომ არის სრულიად როგორ გითხრათ მცდარი ის პროცენტი რომელსაც როდესაც ეკლესიას მოაქცევენ ხოლმე სხვა სოციალურ ინსტიტუტებს შორის და ეს ზომავენ მის რეიტინგს და აი ეკლესიას 85%-იანი ნდობა აქვს განსხვავებით შინაგან საქმეთა სამინისტროსგან რომელსაც ვთქვათ აქვს 80%-იანი ნდობა
აბსურდია ამ ორი რამის შედარება. Რას უფრო მაღლა აყენებ? სამშობლოს თუ თქვათ მუშტაიტის ბახს. ხო არ შეიძლება კითხვის ესედაც, ხო? თუ ეს რაღაცა რაც იმ თავით ვეიგულისხმა რომ აბსოლუტური ღირებულებაა, გესმით? Და როდესაც ეს ადამიანი ეუბნება რომ ეკლესიას ვენდობი, ის ამ დროს ეკლესიის იდეას ენდობა, ეკლესიის როგორც თეოლოგიურ ფენომენს ეს ენდობა. Და არა კონკრეტულ დაწესებულებას კონკრეტული პიროვნებებით და კონკრეტული გადაწყვეტილებებით. Сорошис каргеро эс гаремоеба маши мцдар интеллектуалურ ვითარებაში ამყოფებს ჩვენს წრებსაც შულოეთით იმათ სუგონიათ რომ აი ამ 85% თუ 80% გამოიყენებენ ერთვინიერ დღეს თავისი გავლენის ეს გავლენის საფსადგენ მაგრამ ეს არ არის პოლიტიკური რეიტინგი ეს ახლობით ის მე რომ ვკითხე ხოლმე ამადამი როგორ შენ სამშობლო არ გიყვარს თუ სამშობლო გიყვარს ყველა ქართველი უნდა გიყვარდეს ხო რატომ უნდა უყურდეს ყველა ქართველი გამაგებინე და უამრავი საძაგელი ქართველი დადის ეს გარშემო. ეს მარტივი რაღაც არის თითქოს მაგრამ ეს ჩვენი სოციოლოგები გულმოდგინედ უშვებენ ამ შეცდომებს. უჩხუბობ, სუმეთახმებიან, მაგრამ როგორც ეს პოლიტიკოსები მოითხოვენ, რომ არიქა ეკლესიის რეიტინგი როგორია, რომ შევეკრათ ეკლესიას და შედეგად რას იღებენ გამაგებინე. გინახავთ ოდესმე რომ ეკლესიასთან შეკვრით რომელიმე პოლიტიკოს მაღალი ეს მიიღოს, რა ქვია, ხმების მაღალი რაოდენობა მიიღოს, მე არ მინახავს ეგეთ და მე მეც გეტყვით ახლა რომ იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ეკლესიის უმაღლესმა იერარქებმა მოინდომეს პოლიტიკაში ჩარევა იყო ამ 30 წლის განმავლობაში, როდესაც მათ წმინდა პოლიტიკური ეს მესეჯი მისცეს მოსახლეობას და არავის არ გაუზიარებია ეს მესეჯი. ანუ მათი ავტორიტეტის ეს ადგილი სადღაც სხვაგან არის. ქრისტე ამბობს, მე არა ვარ მეწირი მეუფე. ჩემ მეუფება აქ არ არის ქრისტიანულს. და შენ განმოგაქვს მისი მეუფება აქ? ასე იგი შენ ქრისტიან არ განმოგაქვს, ნუ დაფიქრდე, ვიღაც სხვაგან მოყავს, როდესაც შენ როდესაც მისი მეუფების განხორციელება შეიძლება აქ, მაგრამ ეს სხვა თემა არის ამაზე. თუ ოდესმე სადღაც რაღაც საუბრის შეშურება იქნება ამაზე ლაპარაკი შეიძლება. მე უბრალოდ ის მაგალითს მოვიყვანი თუ როგორ შეიძლება სიცხადეების წყობაში აღმოჩნდეს ხალხი ბუტოფორული სიცხადეების წყობაში რომლებიც აი დაგვათრევენ როგორც აი ის ორი დემონი დაათრევს ბოსხის ნახაზე შიშულ ადამიანს აი ესე დაგვათრევენ ეს სიცხადეები და ჩემი მეგობარები ვერ შევჩერებულვართ და გარდანა ვერ შეგვიხედავ სიტუაციისაგან შესაბამისად ნარკოტიკის მიჩვეული ათასეულები კვლავ ეძებენ ამ ნარკოტიკის დაკმაყოფილების საშუალებას. და შესაბამისად პერიოდულად იფეთქებენ ხოლმე ისეთი ფიგურები, რომელსაც შევხედავთ ხოლმე, ხო, აი რაღაცა მარში, მარშელები, იქ ისინი რა ქვია, ხო, ახლა იფეთქა ამან, ამ კაცმა, მთელი თავისი დუგინისტური განათლებით, ანუ განათლებული ეს შემოქთავაზა იმ საბჭოთა პატრიოტიზმის, საბჭოთა ქართული პატრიოტიზმის განათლებული ვარიანტი შემოქთავაზა და მთელი მისი განათლება მოიწურება დუგინისონით, დამიჯერეთ. ალექსანდრე დუგინისონით ეს რუსი გეოპოლიტიკოსი რო არის ერთი აი ესეთი მისტიკური გეოპოლიტიკის ადეპტი. დუგინი ხო? დიახ, დუგინი. ეს საერთაშორისო ვიღაც აი მის ზმანებები უნდა ნახოთ თქვენ, ეს თან ძალიან განათლებული აი როგორი განათლებულია იცი და როგორი ერუდირებულია გაუცხები კაცი, მაგრამ ბოდავს კაცი. როგორც თავისი ხო, მე ხო თავისი იმს აი ესეთი არაჩვეულებრივი ვიდეა აქვს, რომ თურმე ეს მართლმადიდებლობასა და შიიტურ ისლამ შორის მისტიკური კავშირია. და მისტიკური სოლიდარობაა თურმე. ამით აიხსნება რუსეთისა და ირანის მეგობრობა. და აი მართლმადიდებლობასა და სუნიტებს კიდევ მასონებთან აქვს მისტიკური კავშირი. ამით აიხსნება თურქების და ვიღაცების ამერიკასთან, არაბების ამერიკასთან მეგობრობა. ესმით და ის მთელი ისა აქ რა ქვია, მოყოლილი აქვს მითი იმის შესახებ თუ შიიტებს აქვთ ესეთი მაჰდი მე-12 იმამის იდეა აქვთ რა, რომელიც დაკარგული იმამი, რომელიც გამოჩნდება საყაროს დასასრულის ჯამს, როდესაც ბოროტებისა და სიკეთის ზალების საბოლოო შეტაკება მოხდება, ეს მაღდი უნდა წაუძღოს წინ სიკეთის ზალებს. და ეს რა ქვია, ბედნიერმა მიაგნოს სადღაც, რომ თურმე ეს რა ქვია, მაღდის უნდა დამასკოში დამასკოდან იწყება ეს ბრძოლა,
და სირიას წმინდა მისტიკული მნიშვნელობა აქვს თუ გინისათვის. Და თუ გინი არ დავავიწყდეს და არ გაგეჩინოთ და ეს ქვია მე მახსოვს რომ იყო პუტინის ოფიციალური მრჩეველი, ახლა არ ვიცი არის თუ არა. Იყო და იყო დრო, როდესაც პუტინი დუგინს ისე იმეორებდა, როგორც დღეს ვასაძე იმეორებს. Და თურმე იმაში, რა ქვია, დამასკოში, დამასკოს კარიბჩის მარჯვენა სვეთთან დაეშვება თურმე ისა, ანუ იესო. Და ამ იმას მაღდის ეს რაღაც სასაუთმოქმედ ხმალს მისცემს და ეს ამით გაიჭრება და ბოროტების დასავლეთიდან მოსული ბოროტების ძალების სარდალს დაძელს და ამარცხებს. Ამ დასავლეთი ისე მოსულს დუგინს რომ ლამის ხანს სუსვამს და დიდი ასოებით შობა და ასე უნდა გესმით. Ზოგადად კი რა თქმა უნდა ამისანა მითოლოგიური გემების ქცევა ეხა ეს დამახასიათებელია ყველა ხალხისთვის. Არ ვიფიქროთ რომ ესე არ არის ჰოლანდიაში. Ან ესე არ არის თქო ამერიკაში ერთობის სტატებში. აბა ერთობის სტატებში ნახოთ თქვენ გიჟები თუ არიან კიდე ხო. სამი თვის მანძილზე ვსწავლობდი ერთობის სტატებში მცირე რელიგიურ ჯგუფებს და ნუ აი ნახავ სულიად გამოუგნებელ ვიღაცებს და ხო ჩვენთან ვერ ნახავ მაგისტანებს რა ჩვენებს აკლიათ გაქანება იქ აი ნუ რაღაც ისეთი ისეთები შეხვდებიან რომ გაუგნები ადამიანი ჩვენთან ძირითადად პატრიოტიზმის თემაზე არიან გაგიჟებულები და აი იყო ესეთი რელიგიური ჯგუფი ახლა რაღაც არ შეიძლება მოხალებში ის რა ქვია მძლეველი ეს რომელიც ყოველ წლის 9 აპრილს გვირდებოდა მეორედ მოსვლას თუ მათ მიერ მიჩნეულ კაცს არ დავნიშნავდით პრეზიდენტად სასწრაფო დანიშნეთო თორე იქნება მეორედ მოსვლაო და ყოველთვის ხდება თავის კანდიდატებს ახლა გაგეცინოთ კი ბატონო მაგრამ 2000 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მის მათმა კანდიდატმა მეოთხე ადგილი დაიკავა ფილმი ჯუნგლიზე, ავტანტულ ჯუნგლიზე. მეოთხე ადგილი აიღო საპრეზიდენტო არჩევნებში. წარმოიდგინეთ, რა ხდება, რა ხდება საქართველოში, რა არის? ეს არის არაადეკვატურობა მარტივად ვთქვით. ანუ კულტურამ ვერ მოძებნა აზროვნების ქცევის და განცდის ფორმები, რომლებიც ადეკვატური იმ გარემოსათვის, რომელშიც ჩვენ დღეს ვართ. ეს გამოყოლილი ტვირთი საბჭოთა და პატრიოტიზმის ნარკოტიკული ტვირთი დღემდე მუშაობს. აი აქ ვიცით აი ისე დაუბრუნდები ნაფიქრალის იდეაზე და დაუბრუნდები ნაზონების აკადემიის იდეა ზოგადად ჩემ თავისუფლებას მიცა თუ არ განბრაზდებით. რომ ვიცით ძალიან მნიშვნელოვანია ის აი ესეთი ეპიცენტრების არსებობა. ძალიან მნიშვნელოვანი არის იმიტომ რომ ეს ორი დიდი ამოცანა და ვიცით ეს არ არის უბრალოდ ესეთი ამოცანები რომელთა გულო ყოფად შეიძლება ორი დიდი ამოცანა გვაქვს, შეიძლება დავამსხვროთ. აი ეს ქართული საბჭოთა პატრიოტიზმი. და არა ისეთ ლანკად, როგორც ამსხვროდნენ 90-იან წლებში, თამაშ შევეხები. და ჩვენ უნდა ვშვათ ახალი ქართული იდეალი. რას ნიშნავს საქართველო იმ სამყაროში, რომელშიც ჩვენ აღმოჩნდით? რას ნიშნავს ქართველი კაცის იდეალი იმ სამყაროში, რომელშიც ჩვენ აღმოჩნდით? ჩინავდებ შემთხვევაში მიხოთ იმის რომ ძალიან მიყვარს აკა მორჩილაძე სამყაროში მოგვიწევს ცხოვრება კიდევ აწლეულების განმავლობაში იმიტომ რომ მიყვარს როგორც მწერალი მაგრამ ის სამყაროში ჩემამდე მაიცხოვრა ისევე როგორც დოსტოევსკის ვაპეტიშებ მაგრამ ვერთო დაიმფოროს რეალობაში დოსტოევსკის სამყაროში ცხოვრება და მის გმირებთან ურთიერთობისაგან ხო აკა მორჩილაძის სამყაროში მოგვიწევს ცხოვრება დიდი მწერალია ძალიან ნაკადა, აკამ ძალიან ზუსტად დაიჭირა ის. რაც ხდება საქართველოში. დიდხანს იქნება ის უბედურება, რაც გჭირს. დიდხანს ვიქნებით აი უბედურებაში, როდესაც ყოველწვამია დაგვარწუნებს ცხოვრება, რომ აი ეს ჰორიზონტი, რომელთან ჩვენ ვცდილობთ სამყაროს გააზრებას, უსაზრისო ჰორიზონტია. და შესაბამისად ხელახლა მოგვიწევს ყველაფრის დაწყება. რაც შეეხება იმ კარტომეს უბრალოდ ფასი თუ მოიტანა და მინდა თქვა აი ქართული საბჭოთა პატრიოტიზმის აი იმ ხაიდის პატრიოტიზმის შეხრევას 90 წლების მეორე ნახევარში მართლა დაიწყეს ჩვენთან ვიღაცა ამას ერქვა დეკონსტრუქცია უნდა მოხდეს აი ამ მაგრამ ისინი წმინდა ქართული როგორ გითხრათ
კატოს ხარში უძლია რომ რაღაცა იდეა შეინარჩუნოს, რაღაცა საზღურებში ხო, რაღაც წონასწორობა დაიცვას, რაღაც აუცილებლად ექსტრემისტული ფორმა უნდა მისცეს ყველაფერს. Tu sosyalizmiye iş aucilebat bolşevizma tunda akciyoz. Tu kristiyanoba aucilebat ne trak ya ne fundamentalizma tunda akciyoz. Ne ase şey uydas şimdi. Tu hisar iş trak ya liberalizmiye iş aucilebat tunda akciyoz. Rahatsa politkorrekt olubis, rahatsa doktrine biskay bulat. Ne kadar viden ima iş trak ya. Bro, unda motos kulturist dekonstruksiya. Ay maga mayam, tu tavidan mesmoda, madam yani bisna, vetak me budi da mesmona cilobdi, makashi. Ay mene oke kadar vidiyem, etki raşobit xapo. Kulturist demek dekonstru, maşı vistvis günde esen pahutu kulturist dekonstruire bu muhabbeti. Nasıl gebiyor kulturist? Ayim yapa kalduri forma biz dekonstruire bu günde. İmiz dekonstruire bu unda muhtes kide vas, maga unda muhtes banalur ames o. Soytrom kulturist fundamenti sekvarulit. Misi şena çünkü bizde kadar çeni sekvarulit. Ayis patriotizmi, spops kulturist fundamenti. Spops kultura sokut sosyalar sebas. Da samuzeumu etnografiul formebshi aktsiobs mas. Ketaus. Visi tsotsqles. To imati ideali aris soet samuzeumo imebze stelajebze da ase shemde ganlagebuli kartuli etnografiuli realobebi. Morcha gatavda. Isheni ro miushu ara sopolshi ise gutnebshi eitanen da traktorebs da garaqli. Mati logika, es arkhauli logika aris, ich da tsnobili aris ro ნაიმაში რა ქვია რომელი კონძული იყო ეს დამავის და ფრანგებმა რომ მიატოვეს წარმოდგენა არ ქონდათ ფრანგებს ეხლა ზოგადად ეთნოლოგები რომ უკეთესად მუშაობდნენ ხოლმე უკეთესი იქნება თურმე აი ამ ხალხში რომელიც მათ კოლონია შეადგენდნენ ხო მე მათ კოლონიაში ცხოვრობდნენ ეს ადგილობრივი აბორიგენები თურმე შექმნილა ლეგენდა და მოგოდ დიდი თეატრი გემით დაბრუნდებიან წინაპრები, კიდე გაცოცხლებიან და დაბრუნდებიან წინაპრები. თურმე ეს ცირკულირებს ამ ხელში. ფრანგები გავიდნენ თუ არა, დაერივნენ ყველა მაღაზიას, ყველა წარმოებას, ასკი ფრანგებაში ვერ დაამტვრიეს. და მე თვეების განმავლობაში თურმე გადიოდნენ სანაპიროზე და ელოდებოდნენ, როდის გამოჩნდებოდა ეს გემი წინაპრებით. და რომელიც ჩამოუტანა ყველაფერი იმას, რაც ფრანგებს ჩამოგონდათ და წვალებით საფრანგეთში დამზადებული ქსოვილი და ასე შემდეგ. აი რაღაც აი ეს ფორმა იმისა, რომ თავს მოხვეული უნდა დაანგრიო, რომ აღდგება ის შინ, ის მითოპოეტური შინ, ის გულუკულო სადრეჯელო ჟანრში შექმნილი შინ, რომელიც აი ამ 700 წლების განმავლობაში მომწიფდა, არა? აკა ცირკულირებს. ჩვენ ეროვნულები ვერასოდეს ვერ იქნებით, მანამ სანამდე ამერიკელებთან გვაქვს ურთიერთობა. რუსებთან და ურთიერთობაში ეროვნულები ვიქნებით, თუნდაც იმით, რომ მართლმადიდებლობა გვაქვს საერთო. აი ეს ლოგიკა ტრიალებს. ყველა უნდა მოვიშოროთ თავიდან, თუ მინდა რომ ვიყოთ ეროვნული. და ამ ლოგიკას აქვს, ეჩით ეს ლოგიკა, ვერც დაგვეფაროს ახლა რომ ამ ლოგიკამ განხორციელება დაიწყოს და რეალურ პოლიტიკურ პროექტებად იწყოს ქცევა. აი ეს არც ისე უხიფა თუ რაღაცა გახლავთ. აი ერთი სამი წამოვიდგინოთ, აი ანტიუტოპია რომ მათ გაიმარჯვეს. მე ვასაძე ახსენებ თქვენ და მან ის გაიმარჯვეს. მე მახსოვს ერთი ცნობილი ქართველი მოღვაწე ტელევიზიით გამოდიოდა ხოლმე და ერთ-ერთი უამრავი მწურწული ტელევიზია იყო მაშინ თბილისში, ზოგი შედარჩა, ზოგი არ დარჩა. და ერთ-ერთ ტელევიზიაში გამოდიოდა ხოლმე და ესეთ განცხადებას აკეთებდა, რომ არდა ჭკვიანი კაცი იყო, განათლებული კაცი იყო თითქოს. რომ საქართველოს გადარჩენა შესაძლებელი იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ყველა სოფელში ავაშენებთ მართლმადიდებელ ტაძარს. არა ვწინამდებია, უნდა აშენდეს. იცით ახლა მე არ გავიცნობდი ამ იდეაზე, რატო? იმიტომ რომ რაღაცა ზნეობრივ იმას, რა ვქვია, თუ აძლევს ის ტაძარი, იმას ნიშნულს, იმ ხალხს.
რომელ ბოჭიზმა ისე მოსპოის ადამიანები ისე იმას დააკარგინა სიკვდილთან ურთიერთობის კულტურა და ძალიან მნიშვნელოვანი კულტურა არის ზოგადად ადამიანისთვის და საზოგადოებისთვისაც რომ ეს შეიძლება მართლა მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს და ისე ჟურნალისტები ბედნიერი უსმენს ხო აი ყველა სოფელში ხო მაგრამ უცოდ ეჭვი გაუსმენს ჟურნალისტს ხო მაგრამ იმ შემთხვევაში როგორ მოიხსენთ თუ ისევე რა ქვია არამართმედებლები ცხოვრობენ იმ სოფელში და ამ კაცმა კეთილად გაიღიმა და თქვა ის შემეშინდა და მე იმავე ტელევიზიით ერთი ძალიან კაცრად თქვი რომ აი ესეთი არეკადრება ამ ადამიანს ამის ან რაღაცების ლაბორატორი მეთქი ისე რა ქვია ამ შემთხვევაში უნდა გამოვიხენოთ ჰუმანური ძალადობის მეთოდი უნდა გითხრათ რომ ინკვიზიციაც უსისხლოდ ჟიდა იმ ადამიანებს. ის პომდ ცოცხლად წავდა უსისხლოდ ჟიდა. ჰუმანურად ჟიდა. გესმით? Soft power. ხო. ნუ ხე რამდენად softია ის ვერ გეტყვით, მაგრამ power-ი ნამდვილად არის. გესმით ახლა? ნუ ხე წამოიდგინეთ, გესმით აი და მას წარმოუდგენია, რომ აი ეს თქვა არა მართმადებელი მუსლიმები არიან თუ ვინც არიან, არა ისინი უცბად მიხვდებიან, რომ ოი მართმადებლობა ხო ჭეშმარიტია კაცო და ის არის ერთი ჟურნალისტი მიყვება და რა ჩვეულებრივი ადამიანი. ძილ ცხოვრება ერთად მოვდივართ რა და ან გადავაცდებით თქვენც ან ისე დავკარგავთ ხომ და აი რა რასულელები ვიყავით ხო მეუნება ერთხელ. ერთხელ მასში ხულოშიო აჭარაში ეს მაში რა სოფელში ვარ თუ სტუმრად ჩასულებია და 18 წლის გოგო ვარ და ნუ ექსოფაზის ხედანო და მე მაშინ სვამდნენ ჯერ კიდე ისინი და და აბა პატარა გოგო მგვითხრას რომ სადღეძელოო და იმასა ჩიქა მომაწოდესო ხო და მე გადავწყვიტეო რაღაცა ეს დირიხიანი უთქვაო რა პატარა მეტიჩარა გოგო ვარ და რა აი გაგიმაჯო თქვენ აი ხო გაგამუსლიმესო ტანჯესო ხოცესო და ძალით გაგამუსლიმესო მაგრამ ხო დაუბრუნდებით ახლა ქრისტიანობას ესე იგი, წინ მე გამოდი და უკან მთელი სოფელი მომდევდა. კარ, ნუ ალბათ არ გამოიკიდებოდნენ, მაგრამ გადაირივნენ ადამიანები. ძო ის კაცი ბედნიერია, რომ მუსლიმია, მაგრამ ეს პატრიოტული საზოგადოების ლოგიკა ესეთი არის, რომ შენ ტანჯული ხარ, შენ არის რო ტანჯული ხარ. ნუ ნახან ვერ ხვდები ახლა, მე ხო ვერ დაგეულდები შენ, ამიტომ ძალიან გამართმადებლებ და მე რა შენც მიხვდები ნელ-ნელა, ხო, შენც მიხვდები, შენი შულებიც მიხვდებიან და ასე შენ გესმით აი ეს ახლა ეს ხო რაღაცის თქმას ვაპირებდი და გადავედი რაღაც ისეთ რაღაცებზე რომ ეჭი და აუცილებლად დავაი მინდა დავუბრუნდე აი იმედიას რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რაც აი ეს ცენტრებში ხდება არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა რომელსაც აი მე 60 წლების ფრანგმა მარგინალებმა ფილოსოფიის უმთავრესი კითხვა უწოდეს. რა ხდება იქ, სადაც ვართ? რა ხდება იქ, სადაც მე ვარ? რა ხდება იქ, სადაც ჩვენ ყველანი ვართ? აი ესეთი ცენტრები ძალიან მნიშვნელოვანი ადგილებია, სადაც ამ კითხვაზე პასუხი ხდება. პასუხის ძიების აქტები ხორციელდება. ვერთმა დაიპოვოს ილუზიისაგან, რომ მე შემიძლია გითხრათ, რომ რა ხდება იქ, სადაც ვართ ეს გამომიცხულია რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენ ყველანი ამ კითხვის დაძაბულობაში თუ მოვექცევით, ნიშნავს, რომ პასუხის კონტურები მაინც დაიბადება. აი იმ შინის კონტურები დაიბადება, რომელზეც ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ. ადრე თუ გვიან. ყოველ შემთხვევაში აი იმ შინისა, რომელიც სულაც იქნება ჩვენი არსებობის პორტი. ვაი როგორ მე მივატოვოთ აი ეს ნარკოტიკული შინი, რომელშიდაც გაიაზრება ქართული სინამდვილე და მოიპოვოთ ეს შინი, როგორც მიზანი. როგორ მე მომავალი შემოვიყვანოთ ჩვენი როგორც ჩვენი არსებობის ფორმა. მე თქვენ აღგულისხმობ თქვენ კონკრეტულად გულისხმობ ზოგადად საზოგადოებას, ხო ქართული საზოგადოება არ არის მომავალზე ორიენტირებული საზოგადოება სამწუხაროდ. აი ჩვენ თუ კი რამეში ძალადობა გვჭირდება ცხადია ჰუმანური ძალადობა. ისეთ ის იმაში მომავალი უნდა გავხსნათ როგორ ჩვენთვის.
ის პატრიოტიზმი არის მომავალ ჩაკეტილი პატრიოტიზმი. ის აწყო მისთვის აწყომ უნდა მოახდინოს წარსულის დაუსრულებელი რეგენერირება. წარსულის ფორმები განუწყვეტლი უნდა დაიბადონ და განმეორდნენ. Და მე გაგახსენებთ, რომ ქრისტიანულ მისტიკაში წარსულის მუდმივი რეგენერირება, კვლავ დაბადება და რეგენერირება სხვა არაფერია თუ არა ჯოჯოხეთი. Ანუ ის ჯოჯოხეთის ცნობიერება ისე რომ არც ვერ ხვდება. ისე როგორც ნარკოტიკი ნარკომანიც ვერ ხვდება, რომ მისი მდგომარეობა ჯოჯოხეთის მდგომარეობაა. Აი ეს პატრიოტიზმი ჯოჯოხეთის ცნობიერება. მომავალ მოკვეთილი ცნობიერება. Მე გავა დანტესთან ჯოჯოხეთში აი დროის ფორმები რომ გაიხსენოთ რა ხდება, ხო? ეს რა ქვია, დანტესთან ჯოჯოხეთი ეს არის მარადი წარსული. Salkinebeli ეს არის, გასაწმენდელი უბრალოდ ეს არის მარადი ახლა და ეს რა ქვია, სამოთხე არის მარადი მომავალი. Ანუ დროთა სისრულეს აი ეს სამი განზომილება ქმნის. Შენ როგორც კი მოკვეთავ რომელიღაცას, იღებ ჯოჯოხეთს, როგორც კი ეს მოკვეთავ მომავალს, გრჩება მხოლოდ აწყო, რომ თვითონ აწყოს შინაარსი არ გააჩნია და ამ შინა ეს მოხდება ამ აწყოს გაჯერება წარსული შინაარსებით. სხვა შინაარსით ვეღარ გაჯერდება ის. ეს არის პერსპექტივას მოკლებული ცნობიერება. ყოველგვარ მეტაფიზიკურ პერსპექტივას მოკლებული ცნობიერება. ერთი წამი წამოიდგინეთ. ესა კოშმარია, რომელსაც არავითარი მეტაფიზიკური პერსპექტივა არ გაგაჩნია. Amaz uvaris ira şeyleba dagemartos şem samaradisot isexar rats ekhla khar morcha gatavda chekhro chkhorobt imit printsipshi ro ragatsa gagotshini mumolis ganzumileba gagotshini a eso tsamartos vigatsa amaz ubiduro me vikseb mumiat kho mumiat romelis sakutar tavs samaradisot iazrebs mumiat boskhsakit nakhatshi eseti mumia fantastiuli nakhazia eteti ერთი წერტილს უყურებს და ეს ერთი წერტილი არის სოეთის ის რაც აქამდე შეუკუნია. მორჩა, აი ეს არის მთელი მისი შინაარსი. აი ამაში ხმონური ძალდობა გამოიყენოთ კიდევაც. ანუ საქართველოში ცოტავს ფიქრობ მოსახლეობა არის არაერთგვაროვანი. ნუ გულისხმობ თაობებს მაგალითად. ანუ უფრო რაღაცა ასაკოვანი თაობა უფრო არის ორიენტირებული ამ ტრადიციონალიზმზე, თუნდაც ნაციონალიზმზე. რაც ეს პროექტები, რაც არის კონსტრუქციული პროექტები, უფრო არის ღრმად არის და ძალიან ბევრ, ანუ ბევრგან განიგია, რომ აი რაღაცა რომ აი იმ დროს რო ცხოვრება იყო, ესეთი ცხოვრება არ არის ახლა და რო უნდა რა იყო ესეთი ანუ ასახელებენ რომ იყო უფასო ჯანდაცვა იყო, ანუ ყველაფერი იყო უფასო. ანუ მატერიალური კუთხით აფასებენ რომ იყო უფრო უკეთესი. ოღონდ ეს არ არის ერთი ადამიანის აზრი, ეს არის ანუ ძალიან ბევრი ადამიანის. თუმცა ხა რასაც მე ვხედავ, აი ჩემი თაობა უფრო გარდამავალი თაობა, რაღაცა იქ გაჩხერილი არის და უფრო ეს ახსოვს კონფლიქტები, აფხაზეთის კონფლიქტი, ცხინვალის რეგიონის კონფლიქტი და ასე შემდეგ. და აი ნაწილი არის უფრო ცოტა იქითკენ იხრევარი, ნაწილი ცოტა მონღოლებისკენ. და ეს აბსოლუტურად ახალი თაობა, რომელიც გახსნილი აბსოლუტურად ევროპაშია, ევროპაში მიდის, დადის. და აი რადიკალური სხვაობა უკვე. და თან როგორ ფიქრობთ რა ქვია? არა, რა თქმა უნდა კონფლიქტების ფონზე გა თაობების კონფლიქტების ფონზე იმაც ისე. რა ქვია, რომ მაინც უნდა გადავიდეს საიმის თაობა, რომ რაღაცნაირად დაიწმინდეს, რომ ეს ჩამოყალიბდეს. ესმის. თქვენ სახელი უკაცოდ? და ნანა, იცით იმისთვის, რომ მემკვიდრეობითობა არსებობს ნებისმიერი კულტურის მდგრადობას განსაზღვრავს მისი მემკვიდრეობითობა, ხო? თაობებს შორის მემკვიდრეობითობა. აი თქვა ფრანგული კულტურის მდგრადობას განსაზღვრავს ის, რომ მემკვიდრეობითობა აქვს ახასიათებს კულტურას. აი ჩვენ კულტურა არამდგრადია სულეთ იმის გამო, რომ თაობებს შორის მემკვიდრეობითი ხაზი სუსტია. ყოველი თაობა იკეტება რაღაცა იმაში ხის საზღვრებში იკეტება, რომელიც სულს უხოთავს ახალ თაობას და ეს ახალი თაობა ცდილობს ძველი თაობის განთავისუფლებას და ასე უნდა შევიდეს. რატომ? იმიტომ რომ აი წინა თაობას სწორედ მომავლის ინტუიცია აკლია. მაგრამ სამწუხაროდ ეს მარტო დღევანდელი სიტუაცია არის, სამწუხაროდ მე ახალი თაობაც იწყებს ხოლმე ჩაკეტვას რაღაცაში. ეს
ახლა მე ეს ესე განმაგზო ძალიან შორსა ვარ, მაგრამ ძალიან ზოგადად გეტყვით, რომ მომავლის ინტუიციის დაბადებას, როგორც საზოგადოებრივი ფენომენისა, როგორც საზოგადოების ნიშნისა, დიდად არის განსაზღვრული ქრისტიანობით. დიდად განისაზღვრება ქრისტიანობით. ჩვენ ქრისტიანობას შემოაქვს მომავლის განზომილება ჩვენ ცნობიერების სტრუქტურაში მთელი ძალით. სამწუხაროდ ჩვენ ეს ჩვენ ამ მიმართულებით ჩვენ ქრისტიანობა ვერ იმუშავა ბევრი ისტორიული მიზეზის გამო. Çünkü şu an Hristiyanlar da ekleniyor, siyaset çıkıyor da var alt karbonlu reformlar, bir daha rahatsız kaynaklıyor. Epatişeba da aslında şimdi ki sahne normal oluyor. Şöyle laboratuvar ki, patoğumuma onda aldıkız da iyi, ne nesete bir soru sözü sideye bir kondor, patoğumuma turbe, matmedi blubi skola ziyade kvaturu hiç kondor. İyi, ne nesete bir çeşe, hırlatma onda azetara bir soru var. İyi, ete uli. Hıma, mesela rakuya, mesela rakuya, Şimdi şöyle buluyorum, eklesi sosyal bir doktrinaz, rahat hissettiğim, zaten vaksin, o matvari ama bu me ara var ama kötü mü opa, o, çem mi opa bahar ama kötü mü sa. Ama meyvesli var iş dedi ama otsa neymi sa ro, çün matvari, kısa kavut havuz plut, ay çün sosyal top yapşı, çün sosyal lugarı yapşı, çün interaksiyon yapşı, eser dedi savuşa. Ამაზე ძალიან სერიოზულად მუშაობს თქვა კათოლიკური ეკლესია. არაჩვეულებრივად ფართო და კარგად დასახსრული და არტიკულირებული სოციალური დოქტრინა აქვს. არაჩვეულებრივად ბევრს მუშაობს და უნდა გითხრათ, რომ შემშურდა დამჭირდა მუშაობა სუბსიდიარობის პრინციპის პრინციპის შესავალ დამჭირდა რაღაცა დაკავშირები და რო გავეცანი, ნუ კი ზოგად კულტურებში კი ვიცნობდი, მაგრამ ეს ირმებში მომიწია ჩასვლა, ნუ როგორი ინტელექტუალური ის არის, ცოტაი მასა ინტელექტუალური სამაზე გასვით. და მთელი ენციკლიკები ეძღვნება ამას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ როგორ უნდა იმუშაოს ეკლესია გარემო სოციალურ გარემოში ისე, რომ ეს გარემო უფრო ქრისტიანული გახადოს, მაგრამ ამავე დროს ამის ეს გარემო არ გააღატაკოს თავის ფანტაზიებით რა. ეკონომიკამაც იმუშაოს, პოლიტიკამაც იმუშაოს, მაგრამ უფრო ქრისტიანული იყოს. ესეთ რაღაც ალტერნატივის ძიებაშია. რა თქმა უნდა, ზოთ არ მოძდით, რომ თუმე საქართველომ უნდა იცხოვროს პოპოვი და ღვინით. შეიძლება გავსოთ კიდევაც ეს განცხადება. იყო ამ რამდენიმე ხისი. არაფერი სხვა არ გვშვიდება ჩვენ გადაფურისა და ღვინისა. Ano,
Ძალიან ბევრი ეთნოგრაფიულ არსებას ხო წვერი და ალახევსური კუდით თავზე. ძალიან მარტივი იყო ყოფილიყო ქართველი. ამას დაიხურავდა და უკვე ისტორიული ქართველი იყო. ის და განასახიერებდა თავის მოდგმას. გაჩვენეთ ეს იოლი საკუთარი სამყაროსის იოლი ფორმებით კონსტრუირება ეს სამწუხარო დაკვება ჩვენ. ეს ზერელი დამოკიდებულება, ზერელი თავკარიანობა ჩვენ დაკვება სამწუხაროდ. Da agresiyonlu umetsre bak. Bir de Romelis gaz maga Stalin'i spikula. Stalin'i ideal, katolik atısı ideal etsin. Bu da para ki. Çöğün es ideal ikon skal mokondili. Kvala pertayın, kvala obetur eba sayıdı. Es paradoksi. Da es et, Romelis muşa ols. Da atı spol dabali penebi ama sakla obisa mitupro muşa ols. E mati sosyal olarak sevist esi. İsa. Ის ჩერჩილს კი არ მიბაძავს თავის აზრით მაშინ ქცევაში ან თანა სტალინს მიბაძავს ყველაზე წარმატებულ ქართველს იდეა იდეალური ქართველი ისა აზოვნების წესში მიბაძავს ხსნელზე უკაცრავად ხსნელზე როცა საუბრობთ თქვენს ნაფიქრალში საუბრობთ მომონობაზე შემდეგ ახსენებთ რომ აწრეულების განმავლობაში საზოგადოება ეროტება ხსნელს შემდეგ თითქოს იპოვის, მაგრამ აღმოაჩენს, რომ თურმე ეს ის ხსნელი არ ყოფილა. შეიძლება იყოს ეს პოლიტიკური ფიგურა ან პარტია, გარედან მოსული პიროვნება. რატომ, რა განაპირობებს ამას ჩვენ საზოგადოებაში, რომ ჩვენი საზოგადოება ეროტება ხსნელს, უკვე აწრეულებია და 21 წელია პრინციპში და იგივე მდგომარეობა გვაქვს დაახლოებით. Ხო, აი, საბედნიეროდ თქვენ სახელმწიფოს უჩა. საბედნიეროდ ეს მცირდება ეს ხსნელის მოვლენია. ბოლოს ჩვასოლო, ხო, ერთი ხსნელი იყო, არ გამოდგა თლათ ხსნელი მეორე იყო, მესამე იყო, მეხუთე, მაგრამ ნუ არ არის რა ხსნელი. აი, ამიტომ არის რა ეს დიდი ენთუზიაზმი ვერც ერთმა ახლოს შემო პოლიტიკაში შემოსმოა ვერც ერთმა ჯგუფმა ვერ გამოიწვია და გვიდით ბოლო 2-3 წლის განმავლობაში. Ერთი შეხება. ქვეყანაც იყოს ეს ხსნელი. Როგორ რა თქმა უნდა ქვეყანაში რაც იცვლება სიტუაცია აი ამობდით მომობრო დეზერტირების ბაზარმა და ამ დეზერტირების ბაზარში იგულისხმეთ პარლამენტის პოლიტიკური სიცხოვრება და შემოჭამება ქართულად ჩქუჩქა ასავლა უფრო ეჭვიანი გახადა უფრო ფრთხილი გახადა შედარებით რა თქმა უნდა უფრო ჭკვიანი გახადა ვერ გეტყვით შეიძლება უფრო ჭკვიანიც გახდა თუნდაც იმით რომ ახალი თაობები წამოვიდა მეტი განათლებით და მეტი გონება გახსნილობით ისე მაგრამ ეს ფაქტია რომ ტრადიცია აღარ არის საკმე მხსნელის ასე ტოტალური მოლოდინი იმიტომ რომ 90-იან წლებში აი ვიღაცა ხო უნდა ვენდოთ კეთყოდნენ და აქედან იყო ის არანორმალური პროცენტები რასაც იღებდნენ არჩევნებში ჩვენი პოლიტიკოსები ხო გამსახურდიას 82% მე და ერთ წელიწადში შევარდანძის 83%. იმის 92 ამი ერთ წელიწადში. ახლა მათემატიკა გეხსომებათ, ან მე გადაფარვა აღარ შეკრიბეთ და რამხელა გადაფარვა ხო? 80%-ამდე თუ მეტი არა გადაფარვა არის. ანუ 80% იმ ადამიანებისა, ვინც წინა წელს მისა გამსახურდია ხმა, შემდეგ წელიწადს მის ანტიპოდს შევარდანძის აძლევს ხმას. გესმით? რატო? იმიტომ რომ ხსნელი უნდა ის ვერ აღმოჩნდა ისეთი ხსნელი როგორც იმედი ჰქონდა. ეხლა ეს სიტუაცია აღარ მეუნდება. აი ივანიშვილმაც კი მთელი აი იმ შარავანდედით თუ იმ აი მე აურით მილიარდერობის სამფარველობის აკვემოქმედებისა და ასე შემდეგ იმანაც კი ვერ შეძლო 60% ამ მიშულიყო. ეს უკვე მნიშვნელოვანია, ანუ ქართველი კაცი უფრო ფრთხილი ხდება. დრო უნდა ყველაფერს რა თქმა უნდა გვეჩქარება. მაგრამ მეორე მხრივ, იცი თუ არ ვთქვით,
რომ ეს ესია. ისე არასოდეს ვერასოდეს ვერ ამაზე. აი ინგლისელები რატო არიან ძალიან დიდი ხალხი? იცით, იმიტომ რომ ინგლისელებს არ ეშინიათ თავისი ისტორიის. ინგლისელს შეუძლია მთელ სიმართლეში დაინახოს თავისი ისტორია. არც ერთ შემთხვევაში არ დამალავს არც ერთ ფაქტს თავისი ისტორიის. ყველა საშინელ მეფეს, ყველა საშინელ დედოფალს გამოაშკარავებს, გააშიშვლებს და წინ გამოიტანს. და არ ეშინია, რომ ეს მას დაანგრებს, იმდენად ძლიერი. ჩვენ გვეშინი. ჩვენ გვეშინი, ჩვენ მალავთ. არდა რაღაცა ლიტერატურა, რაღაცა პროექტი ჩამთეს მე-16, მე-18 საუკუნის საუკუნეების კულტურულოგიური ანალიზი უნდა გამეკეთებინა საქართველოში, ხო? და მასალებს რო შევხედე, შემაძრწუნა ეს რა ხდებოდა საქართველოში. შემაძრწუნებელი რაღაცები ხდებოდა, რომის შესახება ჩვენ ნაკლებად ვიცით. შეიძლება დამალული კი არ არის. თუ მოიდევებ მოწებნ. დამალული არაფერი არ არის. არ გვინდა, არ გვიყურს ეს. ინგლისელს არ ეშინია. ამიტომაც შექმნა იმხელა იმპერია ინგლისი. სარკეს ჩახედვის თემა. ხო? არ ეშინი. თავისი გარეგნობის არ ეშინი. აი ეს ობიექტურად შეფასდება ბიჭის ხარჯვა. რა თქმა უნდა. აი ელემენტარულად როგორც ეხარა ახლაყარებოდი ტრადიციების თემა იყო და თუნდაც სუფრაზე რომ მოხდები და რაღაცას ვიტყვებო ტრადიციებს და როგორც კი ვახსენებ რაღაც ტრადიცია რომელიც დღეს არ მუშაობს და უშუალოდ ტრადიციაში იყო ძალადობრივი ელემენტი და არ იყო ის კარგი თუნდაც ხარის მოწესების ტრადიცია უარყოფენ ამას არ ხო ჩვენ თავის ტრადიცია ანუ გვიჭირს აღიარებაც კი გვიჭირს ეგ ფაქტია. ეგ ფაქტია და აი ჩვენი მე მქონდა ძალიან საინტერესო მე მიხოთ იმის რომ ასოდეს თვალს არ მიმოევებდი იმის მიმართ რაც ხდებოდა საქართველოში. აი თუ გინდა ნახო ბედმა მითხრა და აი კიდე განახებ ისეთ რაღაცებს განახებ. და ერთი წლის მანძილზე ვიყავი შეწყალების კომისიის წევრი, პრეზიდენტთან არსებობდა ახლა უზრუნველყოფაში მოვარიყო მაგ კომისიაზე. და თვითონ ხტომაზე კომისიისა სამდღიანი, ოთხდღიანი სტომები იყო, განვიხილავდით 500-600 საქმეს. იმ ადამიანებს ისინი შეწყალებაზე განცხადება ვიცაც უნდა დაწერილი. აი თქვენ იქ ისტორიებს ნახავდით. რა ხდება თურმე საქართველოში? გასმით. თურმე რა ხდება საქართველოში? აი. თან ეს ყველაზე ცუდები არიყვნენ, უკვლელებს ვერ შემოგონდათ განცხადება, მე მათ იშვიათად კი შემოგონდათ, მაგრამ უიმედოა. ყველაზე მძიმე დანაშაულებების მაინც მაშობდით. აი სხვები რაც იყო, აი გადაირეული რა. აი მთელი კულტურის არაცნობიერში ჩახვიდული რა. მთელი თავის კოშმარებით. ისეთი საქმეები შევდებოდა. გვეშინია მაგისი და ვიცით ეს კიდე ისეთი რამეა, რომ რისიც შეგეშინდება საკუთარ თავში, ის აუცილებლად იძიებს შურს შენს. ეს როგორც ორჯერული 4-ია, დამიჯერეთ, რომ ეს არის იმას ვერ რა ქვია ფიზიკის კანონებით. წარსულში დასაც ვერ იმას ვერ გაიაზრებ შენ კარგად, აზრზე სულს დახუჭა, ის აუცილებლად მოგებულება მომავალში. ჩვენ წარსულში ვერ დავინახეთ იმ საბჭოთა პატრიოტიზმის მთელი კოშმარი. დღეს გამოგვეცხადა კიდევ ერთ. აუცილებლად გამოგეცხადება შეცვლილი სახით. უკეთესი ნიღბით. უფრო მომხიბლავი, რა თქმა უნდა გამოგეცხადება. აი, რატო ვარ დაწუნებული, რომ რუსეთ ცუდი ბედი არის? სულ იმიტომ, რომ მთელი 70-იანი წლიანი ისტორია ამოაგდო თავისი წარსულიდან. არ ცდილობენ ჩაიხედონ რა ხდებოდა. ცადეს 90-იანების დასაწყისში. უზარმაზარი მასალა დადეს ამ მიმებს, გულაგზე და აი ამ რეპრესიებს რა. დღეს, რასთან დღეს ახლა ახალი რუსული ფილმები და ისტორიული ფილმები შეგიყვარდება სტალინის როინდელი რა ქვია საბჭოთა კავშირი. საზრისით სავსე და ბედნიერებისთვის რო იბრძოდნენ თუმცა და კი ტანჯვით კი ბევრი უსამართლობა იყო, მაგრამ ყველაფერი მაინც სიკეთისკენ მიდიოდა. აი თუნდაც გოლოდომორი რო ავიღოთ ხო, უკრაინაში რაც გააკეთეს და ამოწყვიტეს მილიონობით ადამიანი, სიცხვის გზნობა არ აქვს. არ აქვს. აი მაგალითად გერმანელებს აქვს სიცხვის გზნობა. გერმანელებს ეჩით, ნანა რა ხდებოდა ეჩით, აი გერმანელებს კონდოთ
რევანშის აი ძალიან სერიოზული რევანშისტული განწყობა ომის მიერ. იმიტომ რომ თვითონაც გაუჩნდათ იმის დაჯერება, რაც ხდებოდა თურმე საკონცენტრაციო ბანაკებში და ასე შემდეგ. Da geçmedi ama zaten seyrüzülü yavan çizmeyi. Sabtki martla yukarı şeyleri ağaca kıyma muhtarı o rağatsa rağatsa xellakla mesela şuriye ziyat bir situasyon satış rağat. Ayağım mıydı mesela bir kavda da bavşevsa ure binevde bavşevsa sakal gazevsa ure binevde nem kadrevsa konsantrasyon bana kep. Ayağım da xutsila tasya ulebs da anoreksiya როჭი და შიმშილისაგან ამ ადამიანებს ანუ რა ვიცი რაღაც საშილდებს ანახებდნენ და აი ამითი გამოიყვანეს ამ მდგომარეობით. დღეს გერმანიაში ძალიან ძნელია რომ თქვა ჰიტლერის იდეოლოგია იმას და იმიტომ რომ ეხსიერებაში კულტურის ნიშნად აქციეს აი იმის ცოდნა რაც ხდებოდა მაშინ. რუსებს ეს არ ქონიათ. Არა, იმიტომ რომ იმასეს ხრუშჩოვმა ძალიან ნიუალ გადააბრალა ორ ქართველს ბერიას და სტალინს თითქოს თვითონ არ ხრიტავდა ხალხს არა და უკრაინაში მაგან სისხლიანი ცელით გაიარა იმდენი ხალხი ხრიტა და ეს რა ქვია ნუ ეს ჩვენ არა ეს ვიღაცა სხვები ვიღაცა სხვები აკეთებდნენ ამას თვითგან დარჩენის ინსტიტუტი თუ აქვს ქართველ ხალხს ახალ ფიქრობდი დიდი ისტორია აქვს ქართველ ხალხს და გულისხმობ რას რომ საკმაოდ დიდი ხანია მოტივართ საუკუნეების განმავლობაში ზოგი ერი გადაშენდეთ ვიცით და აი თქვენი აზრით რა განაპირობა ის რომ ჩვენ ვართ 21 საუკუნეში თქვათ ქართულ ენაზე ვსაუბრობთ და ისევ ფიქრობ იმაზე რომ გამოვთაროთ მაგაზე ერთი სადღეძილო ჟანრის პასუხი მაქვს როგორც ჩანს ღმერთს ჭირდება აი არსებობს იმ ხალხმა ვისაც შეუძლია დედანში წაიკითხოს ქურსაოსანი ვაჟა ვისაც შეუძლია აღიქვას ფიროს მარნიკა ღმერთს ჭირდება ის ხალხი და მაგაზე ნუ ძველი ხუმრობაა ჩემი რომ საქართველოს არსებობა არის ღვთის არსებობის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული არგუმენტი, ღმერთი თუ არა, როგორ შეიძლება და გადავჩენილი ყავით, მაგრამ ახლა ეს ხუმრობიდა. სერიოზულად თუ ვიტყვით, რაღაცა ძალიან ძლიერი ძარღვი გვაქვს ჩვენში, აი ძლიერი ძარღვი, რომელიც ვერ მოგვიქცევია, ვერ მოგვიწესრიგებია, მეთოდურად ვერ გამიფორმებია. აი ამას თუ შემოიჭამოდგენთ ხოლმე ქვეყანაში იბადებიან, ქვეყანა რომელშიც იბადებიან, როგორც სიკეთის ისე ბოროტების გიგანტები, ხო? ჩვენს ქვეყანაში. და საერთაშორისო მნიშვნელობის გიგანტები სიკეთისა და ბოროტების. ანუ რა ძალიან დიდი ენერგიაა, დიდი ძარღვია, დიდი ძალაა ქვეყანაში. უბრალოდ აი ჩვენ ვერ ვახერხებთ მივხედოთ ჩვენ თავს, ვერ ვახერხებთ რა აი ყველაფერს ამას ფორმა მივცეთ, აი ძალიან გავართ სიცილიელებს, რომლებიც თავის ქვეყანაში ღატაკები არიან და ამერიკას აზანზარებენ. იქ რიგით ხოლმინები არიან, ერთმანეთს ვერ ჩაგრავენ და ნუ ისე როგორც სტალინი თბილისში იყო, ერთი რიგითი ყაჩაღი იყო მაგისტანები საქართველოში ასობით იყო. აი ესა გოქს, იცი ჩვენ თუ არ მოვძებნეთ აი ჩვენი აი ამ ენერგიის ორგანიზების ფორმები ამას ძალისხმევა უნდა, ამას აი ესეთი შეკრებები უნდა, ამას აი ესეთი ცენტრები უნდა, ინტელექტუალური ცენტრები უნდა, ამას ძალისხმევა უნდა, ამას ერთობლივი საქმე უნდა, მარტო ფიქრი კი არა, ერთობლივი საქმე უნდა. აი ვაკეთოთ ერთის საქმე, რაღაცა კონკრეტული საქმე, აი ეს შევაკეთოთ ეს სავარძელი. გესმით? რომ ინტერაქციების სისტემა შევიმუშაოთ, პირობიტობების სისტემა შევიმუშაოთ, რომელშიც ასე მაპატიეთ ახლა ამას ხშიათ რომ აი კაცსა წერილში შევხსენებ და ძალიან ხშიათ ვიმეორებ ბოლოხანებში გერმანიაში განმანათლებლობა გონიათ რა ის ნუ რა ის როგორ გითხრათ რამდენიმე ადამიანის განმანათლებლობის იდეოლოგიის მატარებელი რამდენიმე ადამიანის აღირება რომ ან ყველა უნდა მიიღოს საერთოდ უნდა იცოდეს და რაღაცა ფუნდამენტური განკლება უნდა კონდეს ეს იყო ფენომენი, რომელიც ეს ევროპაში მომწიფდა როგორც კულტურის ნიშანი. ეს იყო როგორი ფენომენი, როდესაც მთელი საზოგადოებრივი ყურადღება მიიმართა იმისაკენ, რომ ამუშავებულიყო ის რაციო, ის პოტენცია იმ რაციოში, რაც იდო ამ ადამიანებში. და ამუშავეს კიდევაც.
უზამაზრეს შედეგებს მიაღწიეს. აი აქ მგონი მაგსარა ეს ფიქტე როგორ მოძებნა ეს ბილდიც. ეს ერთი შემთხვევა კი არის. ეს როგორც სისტემა ისე მუშაობს. აბა ახლა ერთ წამით გაიხსენეთ ამას ვეჩხუბების სულ ჩვენ პოლიტიკოსებს. აბა არც ეს არ აქვს ეს პროგრამაში. გაიხსენეთ რამდენი ათეული ყოველწლიურად. ჯამში ასეულობით და ათასეულობით რამდენი ათეული უნიჭიერესი ადამიანი ვერ ახერხებს გადაიხადოს სწავლების ფული ამაღლეს ასეულებში. იმაში რა ქვია მაგისტრატურის ესეში დოქტორანტურაში და შემდეგ. და შანსი აქვს მოძებნოს ვიღაცა ვინც მას დაეხმარება. ჩვენი მილიონერები არ აძებენ სანთლით ამისან ადამიანებს. ვერ გძნობენ რომ ესეთი ადამიანები მერე მათი ცხოვრება, მათი შვილების ცხოვრებას გაალამაზებენ. Უფრო რაციონალურს გახდიან, უფრო წესიერს გახდიან, უფრო კომფორტულს გახდიან. ბარბაროსული დამოკიდებულება გვაქვს საკუთარი რესურსების მიმართაც. აქ ხელისუფლება რა შუაში აქვს, პოლიტიკოსებს კი ვეჩხუბები უბრალოდ იმიტომ რომ მათ უნდა გააღმოვანდეს, თორე ამას მე და თქვენ უნდა ვაკეთებდეთ. ადამიანურ რესურსებს ვამუშავებთ, არ ვამუშავებთ. მიტოვებული გვაქვს ეს ადამიანური რესურსები. ჩემი სტუდენტები თუ მოწაფეები, ეს ევროპას არიან მოდებულები და უკვე ჩამოსვლას აღარ აპირებენ. რატო ადგილი არ აქვთ აქ? არავის არაფერში არ დაკარგვიან. აი ამას ვერ მოუვალეთ ჩვენ. ეს არ არის არც ქართული ოცნების და არც ეროვნული მოძრაობის ბრალი. ეს ჩვენი დამოკიდებულების ბრალია, ზოგადად ჩვენი საზოგადოების დამოკიდებულების ბრალია იმ განძის მიმართ, რომელიც გვაქვს ადამიანის, ცალკეული ადამიანების სახით. შესაბამისად, მალე ვიქცევით მამლუქების ერად. ყველა უნარიანი გავა სადღაც, აქ უბრალოდ დაიბადება, გაიზრდება და წავა და აქ ჩამოახომე ზაფხულში 1-2 კვირით რომ იმას მოსახდეთ. ვიქნებით როგორც კორსიკა, როგორც სიცილია. დღეს თვათ ის კორსიკა მთელ საფრანგეთს ამარაგებს ოფიცრებით და ჟანდარმერიით. სუკორსიკელები არიან. ყველა ზელანდება და ნაპოლეონი იქნება ხოლმე.